მოგესალმებით ჩემო მეგობრებო. ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენ იმყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს საჯარო გაშლა ასეთ თემაზე. როგორ შეცვლის კონკრეტული ადამიანი თქვენს ცხოვრებას? რა მიმართულებით? გაგაბედნიერებთ თუ, ის თუ არ გვინდა? არ დავამთავროთ. ჩვენ ვიფიქროთ, რომ თქვენ უნდა გაბედნიერდეთ, ხო? აუცილებლად. რისი თქვა უნდა თქვენთვის ტაროს? მოდით ვნახოთ აბა. რისი თქმა უნდა თქვენთვის ტაროს? თქვენთვის გაიშლება ორჟოზე ტარო. ყველასთვის საყარელი ტარო. ჩემთვისაც. ვნახოთ, რა ინფორმაცია აქვს თქვენთვის ორჟოზე ტაროს. რა მიმართულებით შეცვლის კონკრეტული პიროვნება თქვენს ცხოვრებას? რამდენად არის პერსპექტივა, რომ თქვენ ამ ადამიანმა გაგაბედნიეროთ? ნახოთ. როგორ ხედავთ თქვენ? ჯერ პირველი შეკითხვა ასეთი იყოს. როგორ ხედავთ თქვენ ტარო? ნახოთ, როგორ ხედავთ თქვენ ტარო? ეხლა აი ამ სიტუაციაში როგორ ხედავთ? ამ სიტუაციაში როგორ ხედავთ? ამოვიდა გამაფრთხილებელი არკანი. იცით როგორი არკანი ამოვიდა? რომ აი რაღაც წინ ვერ იყურებით, დღევანდელი დღის ბედნიერებით ცხოვრობთ თქვენ. სხვა არაფრის გაგონება არ გინდათ. გინდათ მარტო აი ეს პიროვნება და მორჩა, სხვას ვერაფერს ვერ ხედავთ. თუმცა იცით რა არის, თქვენ სახლობლებს მაინცამაინც არ უნდა უნდოდეთ ეს პიროვნება. არც თქვენს აი გარდაცვლილ სულებსაც კი არ მოსწონთ, იცით, აი გარდაცვლილ ახლობლებს იმ ქვეყნიდან არ მოსწონთ ეს თქვენი არჩევანი ამ პიროვნებაზე. ნახოთ აბა, როგორ ხედავთ თქვენ ამ ურთიერთობაში თქვენი გრძნობები ამ პიროვნების მიმართ? თქვენი გრძნობები, აი ნახეთ, თქვენ მთლიანად ენდობით ამ პიროვნებას. ეს არის ჰაერის ჰაერი, რაინდი, ეს არის წყლის რაინდი. წყლის რაინდი, ისეთ რა არის, მინდა გითხრათ, რომ აი თქვენ ვერ აცნობიერებთ თქვენ რა სივრცეში იმყოფებით. ეს არის მთლიანად ოცნებები, თქვენი ფიქრები, თქვენი ოცნებები, თქვენი გრძნობები. თქვენ იმყოფებით გრძნობების ტყვეობაში. მისი გრძნობები თქვენს მიმართ? ძალიან სპონტანურად მომდის ეს შეკითხვები, უბრალოდ მაინტერესებს ახლა. ვიღაცის ინფორმაციას ვკითხულობ. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, შეიძლება თქვენ იყოთ ის ვიღაცა, ვისაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. ესე იგი, მისი გრძნობები თქვენს მიმართ, ნახოთ, მისი გრძნობები თქვენს მიმართ. აქ ამოვიდა მთავარი არკანი. ეს ადამიანი სარგებლობს. ეს ადამიანი სარგებლობს თავისი ძალაუფლება კი არა და როგორ გითხრათ, თუნდაც კი ბატონო, თავისი ქარიზმა თუ ძალა თუ აი რაც გააჩნია, რითიც მან შეძლო თქვენი, ასე ვთქვათ, დატყვევება, თქვენი გრძნობების დამონება. ნახოთ ამ ადამიანის ჩანაფიქრი მაინტერესებს მე. ჩანაფიქრი. ამ ადამიანის ჩანაფიქრი. იცით, მინდა გითხრათ, რომ ძალიან ჭკვიანი ადამიანი არ არის. ეს სათავისოდ ჭკვიანი არის, კი, როგორ არ სათავისოდ, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ მისი გადადგმული ნაბიჯებიც არ არის მაინცამაინც წინდახედული. ისიც რაღაცა დღევანდელი დღით ცხოვრობს და თქვენ ხომ მსხვერპლი ხართ და უშოთ ამ ურთიერთობის, ხო? მაგრამ ეს თავისი ტვინის და თავისი აზროვნების მსხვერპლია. იმიტომ რომ ეს ადამიანი ძალიან სულელურ ნაბიჯებს დგამს. მოდით ნახოთ თქვენი ურთიერთობა საერთოდ, აი რას გავს, რა ურთიერთობაა ეს? რას გავს, რა ურთიერთობა? ეს არის ცეცხლთან თამაში. ეს არის ცეცხლთან თამაში, ცეცხლოვანი ენერგიებია. სადმე რომ შეგეშალოთ, ხო? სადმე რომ შეგეშალოთ, შეიძლება ეგრევე ჩაწყდეს ეს ხაზი და ძალიან ცუდად დამთავრდეს. იცით რა არის, ეს არის ნამდვილი ცეცხლთან თამაში ეს ურთიერთობა. არ ვიცი რატო ხედავს ასე და რას გულისხმობს აი ამ ცეცხლში, აი ამ ურთიერთობაში რა ხდება ასეთი.
მოდით ვნახოთ ამ პიროვნების ფსიქოემოციური მდგომარეობა. ამ პიროვნების ფსიქოემოციური მდგომარეობა, ეს არის 7-იანი. მთავარი არგანი ამოვიდა ადამიანი, რომელიც გახვეულია ცხვრის ქურქში. ეს არის ის ადამიანი, რომელიც გახვეულია ცხვრის ქურქში. თქვენ ასეთ ადამიანთან გაქვთ ურთიერთობა. როცა გააცნობიერებთ, უკვე გვიანი იქნება. ვნახოთ ამ ადამიანის ინტერესი თქვენს მიმართ. ამ ადამიანის ინტერესი არის, იცით რა, შეიძლება ითქვას, აი მოსწონს მას ეს ურთიერთობა, მოსწონს მას თქვენთან ურთიერთობა და შეიძლება რაღაცა იმიჯსაც კი იქმნიდეს, რომ აი მე ასეთ ქალბატონთან მაქვს ურთიერთობა. რაღაც აი ესეთი მომენტიცა. და რაც შეგეხებათ თქვენ, თქვენ აი ვერ იყურებით, რაღაცა დაბინდული გაქვთ გონება და რეალობას ვერ აღიქვამთ გესმით, რაც ხდება თქვენს აი ამ ურთიერთობაში. ერთი სიტყვით მოკლედ რომ ვთქვა, ეს ადამიანი სათქვენო არ არის. თქვენ ეთამაშებით ცეცხლს. აი რამდენად ბედია ბა ეს ადამიანი თქვენი მომავალში, მომავალში რამდენად ბედია. აი ნახეთ, ეს ადამიანი გამოიწევს თქვენი ცხოვრების, როგორ გითხრათ, დროის დაკარგვას, წლების დაკარგვას, ძვირფასი წუთების დაკარგვას და თქვენს გამოფიტვას. თქვენს გამოფიტვას, ნერვულ, ემოციურ გამოფიტვას გამოიწევს ეს ადამიანი მხოლოდ. ეს არის, მოდით ნახოთ, აი როგორ ხედავს ახლა უშოძენტარო ამ ადამიანის ენერგოვამპირობას. მე აქ ვფიქრობ, ეჭვი მაქვს, რომ ეს პიროვნება არის ენერგოვამპირი. აბა ვნახოთ. ენერგოვამპირი. აი ნახეთ, ამოვიდა ესეთი პიროვნება, რომელსაც ჭირდება სითბო, სიყვარული. Ну, რა თქმა უნდა, ეს მისი პრობლემაა და ეს თქვენ რო იყვენ, აი ზვარაკად ეწირებით მას. მას უნდა სითბო, სიყვარული, სიმყუდროვე, სულიერი სიმყუდროვე, რომელიც თქვენამდე მას არ გააჩნდა. ამ პიროვნებას ჭირდება სულ მოფერება და ლოლიაობა. ნახოთ მისი წარსული მაინტერესებს ამ პიროვნების. წარსული მაინტერესებს ამ პიროვნების. წარსული არის ესეთი რაღაცა, რომ ამ ეს პიროვნება ეთამაშებოდა ცეცხლს, ასე ვთქვათ, თავის წარსულში, ეხლა ცოტა-ცოტა რაღაცა მოდის აზრზე, მაგრამ იცით რა, როგორ რაღაცა, აი თქვენთან ურთიერთობით ეს თითქოს დაბალანსდა. თქვენ რომ გახვალთ მისი ცხოვრებიდან, ხო, ეს ისევ ამოვარდება კალაპოტიდან. ეს ისევ ამოვარდება, მაგრამ თქვენ რომ ზარალდებით თქვენი ემოციები და თქვენი ცხოვრება რომ ზარალდება. ამას უნდა დაუფიქრდეთ. ეს არის მთლემარი ადამიანი. ეს ვერაცნობიერებს რა გზით მიდის. ეს არ მიდის სწორი გზით. ეს არ არის თავისი გზა. ეს არის მრუდე გზით მოსიარული ადამიანი. ეს თქვენ ულამაზებთ ახლა აი ამ ცხოვრებას, ამ ადამიანს დროებით. დროებით, რასაც ქვია დროებით. და აძლევთ რაღაცა იმ სულიერ სიმშვიდეს და სულიერ სითბოს. ნახოთ ახლა მისი აი მისი გონება, მისი აზრები არის დაბინდული. დაბინდული რაღაცნაირად, აი ძილბურანშია თითქოს. ამ ადამიანის გამოღვიძება, აბა ვნახოთ, ამ ადამიანის გამოღვიძება. ეს არის, ესე იგი, აქ როგორ არის, ეს არის ჰაერი, ცეცხლის ჰაერი, ხო, ცეცხლის ჰაერი. ვოздуხ აგნია. ვოздуხ აგნია, ესე იგი, აქ ესეთი პიროვნება. გარდა იმისა, რომ ეს ადამიანი გზას არის აცდენილი და თქვენ ხართ ამ ადამიანის მსხვერპლი, ასე ვთქვათ, თქვენ გრძნობები გაქვთ, განა ძკი არ გაძალებთ რამეს. არა, უბრალოდ აი თქვენ მოგწონთ, თქვენ გიყვართ ის ადამიანი, არ ეს ადამიანი არის თქვენთვის პრიორიტეტულად პირველი, მიუხედავად იმისა, რომ თქვენი ახლობლების საშინელი წინააღმდეგები არიან ამ ურთიერთობის და არა მარტო ოჯახის წევრები, არამედ გარდაცვლილთა სულები, თქვენი ახლობელი გარდაცვლილების სულები, იქიდან აკონტროლებენ თქვენს აი ამ ცხოვრებას, ამ პიროვნებასთან და ძალიან არ მოსწონთ, მინდა გითხრათ, და მიგანიშნებენ, რომ ეს არის კარმული. კარმული ურთიერთობა ამ პიროვნებასთან და ამ ურთიერთობას. ეს არის ერთგვარი გამოცდა თქვენთვის, ძალიან ძვირფას გაკვეთილს გადიხართ, მინდა გითხრათ, ძალიან ძვირფას. და შეიძლება დაზარალდეთ კიდევაც მატერიალურად, მაგრამ ჩათვალეთ, რომ თქვენ ამ
აი ამ ფინანსებს და აი ამ თუნდაც ჯანმრთელობა და თუნდაც ემოციური ხარჯვა, ეს არის გადასახდელი სამაგიერო, რასაც იხდით თქვენ ამ ძვირფას გაკვეთილში. გესმით? ეს არის გაკვეთილი, საიდან რომელიც თქვენ გასწავლით ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯების გადადგმას მომავალში. ადამიანი, რომელიც არ აღიარებს იმას, რომ არ არის ისეთი, როგორც უნდა იყოს, ნორმალური წესიერი, კეთილსინდისიერი ადამიანი და ის მაინც თავისას აწვება რაღაც აგრესიულად, ოდნავ თუ დააჭირეთ და უშვათ წიხლი, ან როგორ გითხრათ, მის ნაკლოვანებაზე თუ მიუთითებთ, ეგრევე ბრაზდება და იწყებს საკუთარი თავის გამართლებას. მოდით ნახოთ, ეხლა მე მაინტერესებს, რამდენად შეცვალა ამ პიროვნებამ თქვენი ცხოვრება, რა მიმართულებით მიდის თქვენი ცხოვრება. რა მიმართულებით მიდის თქვენი ცხოვრება. ეს არის ცეცხლის მეფე. ცეცხლის მეფე, თქვენ იცით, თქვენ იმის მაგივრად, რომ განვითარდეთ, უბრუნდებით უფრო დაბალ ფენებს, ცეცხლოვან ფენებს, ესე იგი განვითარებას რას გულისხმობ? ენერგეტიკული არხები ხო იწება ასე, ხო? პირველი ენერგეტიკული არხი, ეს არის მულათხარა. მეორე არის, მოკლედ, მულათხარას ენერგიებში ტრიალებთ. ეს არის სექსუალობის და ეს არის ცხოვრებაში თავის გატანის ენერგეტიკული არხი, ასე ვთქვათ, და სექსუალობის. თქვენ ტრიალებთ ამ ადამიანმა დაგაბრუნათ თქვენ აი ამ სექსუალობის რაღაცა ვნებების აი ამ დონეზე. ამ დონეზე. და მინდა გითხრათ, რომ საკმაოდ დაგებინძურათ ბიოველი ამ პიროვნებამ. საერთოდ გაითვალისწინეთ, რომ შეყვარებულები ორი ადამიანი, თუნდაც მეგობრები, ცოლ-ქმარი, შეყვარებულები, ძალიან ახდენენ ერთმანეთის ბიოველზე ზე გავლენას. თუ მაგალითად თქვენს პარტნიორს აქვს დაბინძურებული ბიოველი ნეგატიური ენერგიებით, ხო, და თქვენ შედარებით სუფთა, მაშინ თქვენი ბიოველი ბინძურდება აი ამ ჩაფიქრებული ამ კონკრეტული ადამიანის ნეგატივით. ის გადმოდის თქვენზე, გესმით? შეიძლება მისი კარმაც გადმოვიდეს თქვენზე. შეიძლება კი არა, გადმოდის. ანუ მოზიარე ხდებით ერთმანეთის ენერგიების. ხომ გესმით? მოზიარე, გაზიარება ხდება ამ ენერგიების. მოდით ნახოთ, ეხლა თქვენი თავის დაღწევა როგორ ჩანს აი აქ ამ ურთიერთობიდან. თქვენი თავის დაღწევა. თქვენ ამ ეტაპზე აი როიტყვიან ზეიმობთ. ზეიმობთ, იმიტომ არავინ არ გაინტერესებთ, ხართ აი ამ პიროვნების ზეგავლენის ქვეშ, თქვენ ორნი, მაგრამ მომენტებში რაღაც თითქოს აგეხილებათ თვალები და ხვდებით ამ ყველაფერს, რომ ვისთან გაქვთ ურთიერთობა. და თან იმასაც გრძნობთ, რომ ეს ადამიანი ენერგიას გაცვლით და ქლით და ქფიტავთ, მაგრამ თქვენ ის იმდენად გიყვართ, რომ მაინც გინდათ მასთან ყოფნა, მაინც გინდათ მისი ხილვა, მაინც გინდათ მისი ყურება და მისი მოსმენა. ეს ერთგვარი, იცით, როგორ რაღაცა თქვენ დამოკიდებული ხართ ამ ადამიანზე, რომ არ დაინახოთ და რომ არ მოისმინოთ მისი ხმა, ავიცი, ცუდად გახდებით, ალბათ რაღაც ლომკასავით დაგემართებათ. ეს არის ნამდვილი დემონური ზეგავლენა ამ პიროვნების თქვენზე. დემონურად ხართ აი ესე შეპყრობილი ამ პიროვნებაზე. ნახოთ, ეხლა თავის დაღწევა მაინტერესებს მე, თქვენი თავის დაღწევა ამ პიროვნების გარ. ეს არის წყლის არკანი, მიმღებლობა. კი ბატონო, მოდის თქვენთან რაღაც თითქოს გაცნობიერებულობა, დგება თქვენ ცხოვრებაში ისეთი პერიოდი, როცა რაღაცას გააცნობიერებთ, რომ აი რა ხდება, რა ხდება. ეს ბუნებრივია. ბუნებრივია, იმიტომ რომ ყოველთვის ადამიანი არ არის ესე დაბნეული, ხო? რაღაცა განსაცდელებში რომ ვარდებით, ხო, მე რაღაცა გამოვფხიზლდებით ხოლმე. აი ეს განსაცდელი, სულიერი ტკივილი, ფიზიკური ტკივილი გვაფხიზლებს. და მე ვფიქრობ, რა სიტუაციაში ვარ, ეს რა ხდება, ჩემ თავს რა ხდება, ვიღუპები თუ ჩემ თავს არ უშველებ, მე ვიღუპები. ანუ ამ შემთხვევაში თქვენთანაც ასეთი სიტუაცია, თქვენ თუ არ დააღწევთ ამ ადამიანს თავს, ეს არ არის ერთი თქვენი ბედი. თქვენ თუ არ დააღწევთ ამ ადამიანს თავს, გექნებათ უბრალოდ პრობლემები. მეტი არაფერი. ეს არის მოსიარულე პრობლემა ადამიანი თქვენს ცხოვრებაში.
და აქ ჩანს რომ თქვენ აღწევთ თავს ამ პიროვნებას. აღწევთ თავს. ძალიან კარგად და მშვიდობიანად. მოდით ნახოთ თქვენ რამდენად გავა ეს პიროვნება თქვენი ცხოვრებიდან. გავა თქვენი ცხოვრებიდან ეს პიროვნება. ეხლა არ ვიცი მე რანაირად შეიძლება სულაც ციხეშიც მოხვდეს, შეიძლება რაღაც თქვენგან რაღაც კანონმდებლობამ მოგაშოროთ, აი რაღაც აი ესეთი, იმიტომ რომ ჩანს გისოსები და ესე იგი თუ თქვენ გენატრებოდათ ამდენ ხანს თავისუფლება და რო ვიტყვიან, აი მის გარეშე თავისუფლება, თქვენ ჯერ ამას ჯერ კიდევ ვერ გრძნობთ. და იცით რა, აი ამას, ამ პიროვნებას სამყაროდ თქვენ ჩამოგაშორებთ. ეს რანაირად როგორ ვფიქრობ, რომ უფრო რაღაცა კანონმდებლობით, რაღაც უფრო მართსაჯულებით და რაღაცა ესე, ეს ადამიანი თქვენგან გავა. და თქვენ იგრძნობთ, აბა რას იგრძნობთ თქვენ, აბა ვნახოთ. ну რა თქმა უნდა, ჯერ ეს იქნება სიყვარულთან განშორება. და ამ განშორებას როგორ აღიქვამთ თქვენ? იმნეულად, რა თქმა უნდა. ну ეს ყველაფერი გაივლის. თქვენი მარტოობა ჩანს რაღაცა პერიოდი. და ადამიანი, რომელიც არის გამოფიტული ემოციურად, ეს თქვენ ხართ სხვადასხვა. თქვენ, არ ვიცი, ძალიან ისეთ ინფორმაცია წამოვიდა ვიღაცა კონკრეტული ადამიანის. მე საერთოდ არ მეყვარს ხოლმე ესეთ ინფორმაცია, მეყვარს რაღაცა სულ რაღაც ესე, რომ დავაოჯახებ ხოლმე წვილებს, რა გავაბედნიერებ და აი, მაგრამ აი ამ სიტუაციაში ვერაფერს ვერ გეუბნებით მე. უბრალოდ ამ სიტუაციაში ერთადერთი გამოსავალი არის, რომ გახვიდეთ ამ ურთიერთობიდან. გახვიდეთ. თავის დაღწევა. როგორ ხედავს თავის დაღწევას ამ ურთიერთობიდან? აი, თავის დაღწევა ამ ურთიერთობიდან. მაგრამ რა ხდება, იცით, გრძელდება ახლა თქვენი, რა თქმა უნდა, ცხოვრებისეული გზა, გრძელდება. თქვენ ამ ურთიერთობიდან უნდა ისწავლოთ ცხოვრება, ორი ნაბიჯების გადადგმა. და ახლა მე მაინტერესებს, რა მაინტერესებს, იცით, ამ ურთიერთობის მერე როგორ ხედავთ თქვენ უშოცენტარო და დავამთავროთ ასე. ამ ურთიერთობის მერე როგორ ხედავთ თქვენ ოშო ცენტარო? ამ ურთიერთობის დასრულების მერე როგორ ხედავთ თქვენ ოშო ცენტარო? გასრავად. ესე იგი თქვენ ცხოვრებაში რაღაც ერთი პერიოდი მთავრდება. აი ასე ვთქვათ. ერთი პერიოდი მთავრდება და იწყება ახალი. აბა ნახოთ ის ახალი როგორია. ახალი ინერციით მოდის ეს რაღაცა თქვენი წარსულის დანაშაულის გრძნობა, რომ თქვენ განიცდით აი ამ ურთიერთობას, რომ იცით რა არის, გონს მოდი ხართ აცნობიერებთ ამ ყველაფერს და უკვე იგებთ, რომ აი ვისთან ქონდათ ურთიერთობა, რომ ეს ნამდვილად იყო, კი ბატონო, დიდი გატაცება, დიდი სიყვარული, მაგრამ ეს არ იყო თქვენი პეტი. და მოდით ვნახოთ ამის მერე თქვენი დამშვიდება. კი ბატონო, დამშვიდება ჩანს რაღაცა პერიოდის მერე. და ვნახოთ როგორ ხედავს ოშოცენტარო თქვენს მომავალს, თქვენს პირად ცხოვრებას როგორ ხედავს. თქვენი გაძლიერება ჩანს აქ, გაძლიერება ამ შემთხვევაში. კი ბატონო, ენერგიები ჩანს თქვენი. თქვენი ბიოველის გასუფთავება, თქვენი ყველა ენერგეტიკული არხის გასუფთავება, აი ამ სულიერი ტკივილით. და ეს ძალიან კარგია. თქვენი მომწიფება, თქვენი სიბრძნე. აი გამოსცა კიდევ ეს თქვენი მომწიფება, თქვენი სიბრძნე რაღაცა მტკივნეული წარსულის საფუძველზე. თქვენი დაოჯახების პერსპექტივა. თქვენი დაოჯახების პერსპექტივა. ახალი პერიოდი იწყება თქვენ ცხოვრებაში. და აი აქ ჩანს, იცით რა არის, კი ბატონო, როგორ არა, ილუზიაში იმყოფებით, მაგრამ ჩვენი ფიქრები, თქვენი ილუზია იმის შესახებ, რომ იყოთ ბედნიერი, ეს თქვენი ნება და ეს თქვენი უფლება. თქვენ იქნები კიდევაც ბედნიერი. ну რაღაცა პერიოდი უნდა გავიდეს და უნდა შეძლოთ აი ამ მოგონებების, რო იტყვენ, ჩაფარცხვა.
უნდა გაუშვათ წარსულში აუცილებლად იმისათვის, რომ შემოვიდეს თქვენ ცხოვრებაში სხვა ბედნიერება. აი ნახეთ თქვენი სულიერი ზეიმი, თქვენი ზეიმი, თქვენი ბედნიერება. შეგიძლიათ ეს დაასკრინოთ, აი ეს ორი არკანი დაასკრინეთ, ეს თქვენია, თქვენი ჩემო კარგო, ვინც ახლა მიყურებთ მე და ვისაც გეცნოთ ეს ინფორმაცია, რაც მოგვაწოდა ტარო, უშო ცენტარო. ეს არის თქვენი ინფორმაცია, ჩანს თქვენი მომავალი ბედნიერება პირად ცხოვრებაში, ბედნიერება, თქვენი გაწონასწორებულობა და სულიერი სიმშვიდე. აი ესეთი იყო ეს ინფორმაცია და ჩვენ ვისაუბრეთ ასეთ თემაზე: როგორ შეცვლის კონკრეტული ადამიანი თქვენ ცხოვრებას. იცით, რთული ცხოვრება გაქვთ, ჩანს აქ კონკრეტული ადამიანის, რაღაცა ძალიან ძიმე ემოციები ჩანს, მაგრამ ვინაიდან კარგია ინფორმაცია დასასრული, ეს უკვე მახალისებს მეც და უფრო მეტი ხალისი მომცა და სტიმული, რომ მე ეს ადამიანი, ასე ვთქვათ, მისთვის კარგი ინფორმაცია მქონდა, ღირდა მოკლედ ამდენი რაღაცის, ამდენი კარტების გაშლა და ამდენი ინფორმაციის წაკითხვა, აი ამად, რომ თქვენ მოგელით დიდი ბედნიერება, სულიერი სიმშვიდე და პირადი ცხოვრების როიტყვან აწყობა ნორმალურად, ნორმალურად. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ჩემო კარგებო, მადლობთ რომ მისმენთ, რომ მიყურებთ, რომ იწერთ ჩემს ტაროს არხს, ვინც ახლა იწერთ, ვინც გამოიწერეთ, ვინც მიყურებთ, ვინც მისმენთ, ვინც ალაიქებთ, ვინც მოიწონებს ახლა ეს ამ ვიდეოს, ყველას ყველას დიდი მადლობა თქვენ ჩემო კარგებო, ყველანი მიყვარხართ და მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება დღევანდელ ვალენტინობის დღეს. გისურვებთ, რომ ბედნიერები ყოფილიყავით. ვიდეო აქტუალური იქნება ყოველთვის, ვინც ნახავს აი ამ დასათაურებით ამ ვიდეოს. ესე იგი, როგორ შეცვლის თქვენს ცხოვრებას კონკრეტული ადამიანი, რისი თქმა უნდა თქვენთვის ტაროს? აი ამისი თქმა უნდა და ტაროს თქვენთვის. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა, დიდი სიყვარული, ორმხრივი სიყვარული და ღვთისმფარველობა ქონოდეთ. პერსონალურად გაშლის მსურველებს შეგიძლიათ გადახედოთ ვიდეოს ქვემოთ ინფორმაციას, იქ არის აპლიკაციები განთავსებული, თუ იქ წერია აპლიკაციები, რომელი აპლიკაციითაც გინდათ მომწერეთ, დამირეგეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი თქვენთვის და გავშალოთ პერსონალურად ტაროს კარტი თქვენსავე შეკითხვებზე. ჩემი ტელეფონის ნომერია 599-577-343. ვიმეორებ, 599-577-343. მომავალ შეხვედრამდე.